გმირები მაშინ იმაღლებენ ხმას, როცა ირგვლივ დუმილია. მერე ეს გმირები ერის პოლიტიკურ, საზოგადოებრივ და კულტურულ მეობას ამშვენებენ. დიმიტრი ყიფიანი და ილია ჭავჭავაძე ეს ორი ბურჯი ჩვენი ეროვნებისა ამაყად გამოიყურებიან 19 საუკუნის უნუგეშო სინამდვილიდან. წერილში გმირი წერდა კიტა აბაშიძე. ეს სიტყვებიც მას ეკუთვნის. დიმიტრი ყიფიანი თავგაჩეხილი, გაბედული სიტყვისთვის მსხვერპლად შეეწირა ერის უფლებების და თავმოყარეობის დაცვის საქმეს. მივესალმები ეპოქის სახელების დღევანდელ სტუმარს, დიმიტრი ყიფიანის მკვლევარს, პროფესორ თამაშ ჯოლოგუას. დიდი მადლობა ბატონ თამას გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოდით, ეს უაღრესად საინტერესო საზოგადოებრივი მოვლენები დატვირთული და ამავე დროს ტრაგიკული ფურცლებით ახსავს დიმიტრი ყიფიანის მოღვაწეობაზე საუბარი. დავიწყოთ იმ უნუგეშო დროზე საუბრით, რომელმაც საზოგადოებრივ საჭიროებათა შეგრძნების რაღაც განსაკუთრებული უნარი შესძინა დიმიტრი ყიფიანს. იმ დროზე და ეპოქაზე რომ ვსაუბრობთ, პირველ რიგში უნდა გავითვალისწინოთ თვითონ აი ხასიათი და სპეციფიკა, რომელიც მე-19 საუკუნეს ჰქონდა და რომელიც განსაზღვრავდა მერე ცალკეული ფაქტების, მოვლენებისა თუ პროცესების ხასიათს. ეს არის ეპოქა, როდესაც ერთმანეთს დაუპირისპირდა ქართველი ხალხის ეროვნული და სახელმწიფოებრივი ინტერესები. ანუ სახელმწიფოებრივად ეს არის რუსეთი, მისი ჯერ ერთი და მერე ორი გუბერნია, ეროვნული თვალსაზრისით ეს არის საქართველო. და რუსეთის პოლიტიკა, სახელმწიფოებრივი პოლიტიკა იყო მიმართული ასიმილაციისკენ, ანუ ეროვნული თვითშეგნებისა და თვითარსებობის დათრკუნისკენ. აი ეს სახელმწიფოებრივისა და ეროვნულის დაპირისპირება განსაზღვრავს მთლიანად ამ ეპოქის ხასიათსა და თუ ამ კონტექსტს არ გავითვალისწინებთ, მაშინ ძალიან ბევრი ფაქტის, მოვლენის, პროცესის ან რომელიმე პიროვნების მოღვაწეობის ხასიათის განსაზღვრა კონტექსტიდან ამოღებულად გაგვიჭირდება და ეს კონტექსტი განსაზღვრავს სწორედ ძირითად მიმართულებებს ამ ეპოქის. 1822 წლის შეთქმულება და დიმიტრი ყიფიანი, როგორც უკანასკნელი დროის კვლევები გვიჩვენებენ, ის არამხოლოდ რიგითი წევრი იყო შეთქმულთა და არამხოლოდ წევრი იყო აი შეთქმულების ლიტერატურული ჯგუფისა, არამედ უშუალოდ მონაწილეობდა ამ შეთქმულებასთან დაკავშირებული ყველა მნიშვნელოვანი გადაწყვეტილების მიღებაში. როგორ შეცვალა ბატონ თამას დიმიტრი ყიფიანის მსოფლმხედველობა 1822 წლის შეთქმულება? ასე ითვლებოდა, რომ ის იყო რიგითი წევრი, ლიტერატურული ჯგუფის წევრი იყო და როდესაც გაიგო, რომ ეს უნდა აჯანყებითა და სისხლისღვრით უნდა დასრულებულიყო, გამოვიდა ამ წრიდან. ეს არის პრინციპულად მცდარი შეხედულება და ეს შეხედულება სიმცდარი ამ შეხედულებისა დაფუძნებული არის თვითონ არასწორ მეთოდოლოგიასთან. იკვლევდნენ სამწუხაროდ, იკვლევდნენ უშუალოდ შეთქმულების მონაწილეთა ჩვენებებზე დაყრდნობით იკვლევდნენ საკითხებსა და ეხლა ზუსტად ადამიანი არის დაპატიმრებული და მას ელოდება მძიმე სასჯელი, მაინც და მაინც სანდო არ არის ასეთ დროს. როგორც კი სხვა შეთქმულთა ჩვენებების კვლევა აქეთ წავიდა, რომ თვითონ დიმიტრი ყიფიანის ჩვენებები კი სხვები რა ჩვენებებს იძლევიან და აღმოჩნდა, რომ რიგითი წევრი კი არა, ჩართულია ყველა საქმეში და რაც მთავარია, ის მონაწილეობს პირველი ღამის განკარგულების, ეგრეთ წოდებული პირველი ღამის განკარგულების, ანუ აჯანყების დაგეგმვაში. ასე რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ახლა ეს ესეთი თემა არის, რომ შორს წაგვიყვანს ამაზე საუბარი, რიგითი წევრი კი არა და შემთხვევითი მონაწილე კი არ იყო, არამედ იყო ჩართული აქტიურად და ეკუთვნოდა იმ ჯგუფს, რომელიც ფიქრობდა მომავალზე, სხვათა შორის ეს იმაა, ვთქვათ, კულტურულ საგანმანათლებლო საფუძვლებზე მომავალი სახელმწიფოსი და ასე შემდეგ. ვრცელი თემაა ერთის თქვით. როგორ შეიცვალა მერე თვითონ 32 წლის შეთქმულებამ, როგორ შეცვალა, ნუ ესე იგი დამარცხდა ეს შეთქმულება, გაცემული იქნა, მერე ესენი გადაასახლეს, სხვათა შორის მკაცრად არ დაუშია და მას თავისი გარემოებები აქვს სამოქალაქო და სამხედრო სამსახურში შესვლის უფლებით გადაასახლეს და გადაასახლეს მხოლოდ მცირე ნაწილი. ამას თავისი მიზეზები აქვს, რატომ გამოიჩინა ნიკოლოს პირველმა ასეთი ლოიალობა, მას სურდა სხვა ურთიერთობის აწყობა არისტოკრატიასთან და ერჩივნა, რომ დასჯილ კი არა, შეწყალებულ ფენასთან ჰქონოდა ურთიერთობა. საინტერესოა იქიდან გადასახლებიდან დაბრუნებული დიმიტრი ყიფიანი, რომელიც მართლაც შეცვლილია დიამეტრულად. და ამიტომ სავსებით სწორი ჩანს ისტორიკოს მიხეილ გაფრინდაშვილის თვალსაზრისი, რომ დიმიტრი ყიფიანი არის პოლიტიკური რომანტიზმის უკანასკნელი წარმომადგენელი და უპირველესი დამფუძნებელი პრაგმატული პოლიტიკისა, პოლიტიკური რეალიზმისა. რა მდგომარეობაში აღმოჩნდა საქართველო?
აბსოლუტურად შეუძლებელია ძალისმიერი საშუალებებით იარაღი ისენით საუბარი იმ იმპერიასთან, რომელიც იყო გაცილებით არათანაზომიერი ძალისა სრულიად საქართველოსთან შედარებით. და ამიტომ დიმიტრი ყიფიანმა დაიწყო აი ამ ტრაგედიაში სუვერენიტეტის დაკარგვა, ენის დამკვიდრება სახელმწიფო ენისა რუსული და ასე შემდეგ ეროვნული ინსტიტუტების აღმოფხვრა და სხვა. აი ამ ტრაგედიაში მან სადა დაენახა პოზიტიური ელემენტები. ეს პოზიტიური ელემენტები არის პირველ რიგში ტერიტორიული გაერთიანება საქართველოსი, ადმინისტრაციული ტერიტორიული გაერთიანება, რომლის გარეშეც შეუძლებელი იყო საერთო ეროვნული თვითშეგნების დამკვიდრება. ეს არის გარეშემტრების შემოსევების აღკვეთა, ეს არის შინაარსობრივების აღკვეთა და ეს არის მშვიდობა, რომელმაც შექმნა გარემო განათლების გავრცელებისა და აღორძინებისაკენ. და როდესაც დიმიტრი ყიფიანზე ვსაუბრობთ, ჩემი აზრით, რაც აგურველია, ვერავისა თავზე ვერ მოახვევ ამ აზრს, მისი მთავარი, რაც თქვენ ბრძანეთ მერე მისი ცოცხლა როგორ დაასრულა, ეს შედეგი არის, მაგრამ მთავარი დამსახურება დიმიტრი ყიფიანისა არის სწორედ ეს 1840-იან წლებში ის ქმნის პრაგმატულ პოლიტიკურ აზროვნებაზე. გადასახლებიდან დაბრუნებული ახალგაზრდა დიმიტრი ყიფიანი შედის სახელმწიფო სამსახურში 1850-იანი წლებიდან, მეფის ნაცვლის საბჭოს წევრი, ანუ იმ პოლიტიკურ ელიტაში მონაწილეობს, რომელიც მაშინ კავკასიას მართავს. აი ამ დროს როგორია მისი პოლიტიკური სიბრძნე, დიახ, როგორ იბრძვის ეროვნული იდეების დამკვიდრებისთვის? ხა, როდესაც დამყრობელთან თანამშრომლობს ადამიანი, ამას მარტივად რომ ვთქვათ, კოლაბორაციონალიზმი ქვია. მაგრამ საქმე ის არის, რომ დიმიტრი ყიფიანის ლოიალიზმი არსებული სისტემის მიმართ უპირობო არ იყო. უპირობო არ იყო. ამაზე საგანგებოდ ფშელობს არჩილ ჯორჯაძე, ვისაც აქვს ყველაზე სერიოზული და მნიშვნელოვანი ტექსტი დიმიტრი ყიფიანზე, რაც დღემდე დაწერილა საერთოდ. ამაზე ფშელობს არჩილ ჯორჯაძე და ამბობს ასეთ რამეს: გამოდის, ასე ვთქვათ, ფაქტებიდან და მოვლენებიდან და ტექსტებიდან. ბუნებრივია. დიმიტრი ყიფიანის პირობა იყო ასეთი: მე თანამშრომლობ, მე ლოიალურად ვიქნები განწყობილი არსებული სისტემის მიმართ, ოღონდ ერთი პირობით. ჩვენ ქართველები ლოიალურნი ვიქნებით მანამ, სანამ ჩვენი ხალხოსნობა იქნება დაცული. ჩვენი ხალხოსნობის დაცვის აუცილებელი პირობაა სწავლა ქართულ ენაზე, ღვთისმსახურება ქართულ ენაზე და საზოგადოებრივი და კულტურული დაწესებულებები ეროვნული მიზანდასახულობის. თუ ამას არ დაგვანებებთ, შეიძლება ჩვენი ხალხოსნობა და თუ შეიძლება ჩვენი ხალხოსნობა, მაშინ შეიძლება ჩვენი ერთგულების გრძნობაც. აი ეს არის ის პირობა, რომელიც აქვს და რომელზეც დიმიტრი ყიფიანი დგას. და უნდა გითხრათ ერთი საინტერესო რამ კიდევ. აი ქართული პოლიტიკური აზრი ავტონომიის იდეამდე მივიდა 1900-იან წლებში. ახლა დამოუკიდებლობა ეროვნულ დემოკრატებმა 1910-იან წლებში შემოიტანეს ქართულ პოლიტიკურ ცხოვრებაში, მაგრამ მანამდე არის ავტონომია, ფედერალისტები ავტონომიის იქით არ წასულან. დიმიტრი ყიფიანი ავტონომიაზე ფიქრობს 1850-იან წლებში და ახლა მე რასაც მოგახსენებთ, ეს ყველაფერი არის დაფუძნებული მხოლოდ და მხოლოდ ტექსტებზე, დოკუმენტებზე, წყაროებზე. ვარაუდით, არაფერს არ გეტყვით. და საკუთარი შეხედულებით და წინასწარ განსაზღვრული მიმართებებით, მხოლოდ ტექსტებზე დაყრდნობით. 1864 წელს მეფის ნაცვლის სამმართველოს უფროსი ალექსანდრე ნიკოლაი ბარონი, ეს სერიოზული ფიგურაა კავკასიის ცხოვრებაში, სწერს უმაღლეს ხელისუფლებას პეტერბურგში. დიმიტრი ყიფიანი არის ის ადამიანი, რომელიც ფიქრობს საქართველოს ავტონომიაზე. ეს ავტონომიის იდეის მიმდევარია. ეს არ ჩანს, მაგრამ აი ას გავრცელებული აზრია, როგორც მართლობებით, ისე საზოგადოება. ეს მისი ტექსტი არის, სრულიად საიდუმლოდ ეს აწერია, კონფიდენციალური წერილია. მაგრამ ამბობს ასეთ რამეს იქვე ნიკოლაი, რომ მას არ აქვს სათანადო დასაყრდენი ამ იდეას საზოგადოებაში და ამიტომ არ ღირს ბრძოლის დაწყება და ამ იდეის აქტუალიზაცია და ამიტომ დავანებოთ უნდა თავიო, თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ. აი ხელისუფლების წარმომადგენლის თვალსაზრისია, რომ ის ამ დროს უკვე ავტონომიაზე ფიქრობს. თვითონ არჩილ ჯორჯაძე როცა იმ პირობაზე ამბობს, რომ ხალხოსნობა უნდა იყოს დაცული, იქვე მიუთითებს ხაზგასმით, რომ ამაზე შორს მაშინ ვერავინ საქართველოში ვერ წავიდოდა. დიახ, აი პოლიტიკურად დასნეულებული სხეული დასნეულდა გონებრივად და ზნეობრივადაც, ამასაც არჩილ ჯორჯაძე ამბობდა მე-19 საუკუნის 40-იანი წლების საქართველოზე. და დაუმატეს სხვათა შორის ძალიან საინტერესო ფრაზას. ეს იყო, ეს მაშინ სრულდებოდა არსებითად, დეზორგანიზაცია ერო
ეროვნული ცხოვრებისა, ეს კატასტროფაა. ამის მერე ასიმილაცია, პირდაპირი ასიმილაცია იწყება. 40-იანი წლების დასაწყისზე ამბობს არჩევნები. დიახ, 40-იანი წლების დასაწყისზე, როცა დიმიტრი ყიფიანმა შექმნა ეროვნული ხსნის ერთგვარი კონცეფცია, ხო? პროგრამა, კონცეფცია. პროგრამა, რა იყო ამ პროგრამის საფუძველი, ბატონო თამაზ და მისი პრაქტიკული ხორჩესხმისთვის ხელსაყრელი პირობები როგორ შეიქმნა? მოგვიანებით ილია ჭავჭავაძესთან სხვაგვარად გაფორმდა ტექსტობრივად ეს ფორმულირება, მაგრამ ეს ამას მისდევს დიმიტრი ყიფიანი, ეს არის ჩვენი დაცემული ეროვნული ვინაობის აღდგენა და აღორძინება. და დიმიტრი ყიფიანის აი ამ პროგრამის ეროვნული ჩემი აზრით სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი იყო ეს პროგრამა იმ დროისთვის. საფუძველთა საფუძველი არის განათლება. განათლება არის ჩვენი ფეხსაც დამაყნებელი იმედი. ეს არის არსებული რესურსების მაქსიმალური გამოყენება, საზოგადოებრივი ორგანიზაციების დაარსება, ეროვნული ჟურნალისტიკის აღორძინება, სასკოლო განათლების და ქართული ენის ინტერესთა დაცვა. სხვადასხვა ყმაწვილობაში აქ ერთი მენაწერი ერთ ტექსტზე, რომ კაცისა ყველაფერი მამულს უნდა შეეწიროს. ანუ ამ პრინციპს მისდევდა და 40-იან წლებში ეს პრაქტიკულად პროგრამულ დონეზე, როდესაც ეს დამუშავდა, ეს არის განათლება კულტურის აღორძინება, საზოგადოებრივი და კულტურული ორგანიზაციების დაარსება და ამ ნიშნით წავიდა მთელი 20 წლეული და უნდა გითხრათ ერთი რამ, რომელსაც თვითონ ილია ჭავჭავაძეც აღიარებდა, რომ ფაქტობრივად დიმიტრი ყიფიანმა 40-იან წლებში საზოგადოებრივი აზრი და ცხოვრებას ის კალაპოტი მისცა, რომელმაც შემდეგ ამ საზოგადოებამ თავის წიაღში წარმოშვა ილია ჭავჭავაძე და მისი თაობა, თერგდალეულთა თაობა. ხოლო რაც შეეხება პირობებს, რა ხელშემწყობი გარემო არსებობდა ამისთვის, ეს იყო მიხეილ ვორონცოვის კავკასიური პოლიტიკა. ორიენტირებული მაქსიმალურ ინტეგრაციაზე პოლიტიკური და ეკონომიკური თვალსაზრისით საქართველოსი და ეს არის რუსიფიკაციის გეგმა, მაგრამ იმავდროულად ეს ორდინარული და ჩვეულებრივი მმართველი არ იყო, ის ბრიტანეთში დაბადებული არ იყო, თორე იქ იყო გაზრდილი და 21 წლის იყო, როცა სამშობლოში ჩამოვიდა, ისო არაორდინარული პიროვნება იყო. პარალელურად ქართული კულტურის აღორძინება, იმიტომ რომ ვორონცოვს მიაჩნდა, რომ იმპერია მაშინ არის ძლიერი, როდესაც იქ დაცული არის მრავალფეროვანი უნება ენობრივი, კულტურული და არ არის შეზღუდვა ენისა და კულტურისა. აი ეს ფორმულა ვორონცოვისა დიმიტრი ყიფიანმა გამოიყენა შესანიშნავად, ისინი თანამშრომლობდნენ, უახლოესი თანამშრომელი ვორონცოვისა მიმართულებით სწორედ დიმიტრი ყიფიანი იყო და ამ გარემო პირობებმა წარმოშვა, მე ამას დარწმუნებით ვამბობ, წარმოშვა ის პროცესი, რომელმაც შემდეგ 60-იან წლებში ილია ჭავჭავაძე შვა და მთელ თავის თავობით თერგდალეულთა ძალიან დიდი თაობით. უმნიშვნელოვანესი ეროვნული წამოწყებები, საბიბლიოთეკო საქმის ორგანიზება თუ პროფესიული ქართული თეატრის დაარსება, ძალიან დიდი წვლილი ეროვნული ჟურნალისტიკის განვითარებაში, საადგილმამულო ბანკი, ქართველთა შორის წერაკითხვის გამავრცელებელი საზოგადოება, ეს ყველაფერი დაუკავშირდა დიმიტრი ყიფიანის სახელს, ის იყო ამ წამოწყებების ინიციატორი და ორგანიზატორი, ჩვენი ხუროთმოძღვარიო, შემდგომში ასე უწოდა ილიამ, ხომ? აი როგორ შეიძლება, რომ ერთ ადამიანს უკავშირდებოდეს აი ამდენი რამ, ბატონო თამაზ? იდეების გენერატორიო იყვიან. ეს იყო ადამიანი, რომელსაც განსაცვიფრებელი უნარი ჰქონდა ეგრძნო დროის საჭიროებები და იყო აბსოლუტურად მან მისი დამსახურება ეს არის, მე ეს ილია ჭავჭავაძის თაობა საბოლოოდ სრულყო, გარემოებათა მიმართ ადეკვატური, დროის გამოწვევების მიმართ ადეკვატური საზოგადოების შექმნა და დიმიტრი ყიფიანს ჰქონდა ამ საზოგადოებრივ საჭიროებათა განსაცვიფრებელი უნარი და იყურებოდა ამასთანავე შორს. აი აკაკი წერეთელს აქ შენიშნული, რომ ზოგჯერო ქილიკისაგანიც კი შეიძლება გამხდარიყო, ისეთ საქმეზე დაიწყებდა ფიქრსო და მერე გამოჩნდებოდა 5-10 წლის მერე გამოჩნდებოდა, რა საჭირო იყო ამ იდეის წარმოშობა მაინც ადამიანს იმ დროსო. აი ამიტომ ეხლა ზოგისა ინიციატორია, ზოგისა ორგანი ბანკის ინიციატორია, ორგანიზატორი ილია ჭავჭავაძეა, წერაკითხვის საზოგადოების ინიციატორი სხვა, ორგანიზატორი თვითონ არისა და ასე შემდეგ. ანუ ეს არის ადამიანი, რომელიც ცხოვრების შუაგულში ტრიალებს, რომელიც წარმოშობს იდეებს და შემდეგ იწყებს მის რეალიზაციას. როგორც წესი ის იწყებდა ყველა საქმეს და მე ილია ჭავჭავაძე, ასე ვთქვათ, ამას აგვირგვინებთ. საზოგადოებრივი კულტურული ცხოვრების მეტაურია, ასე ვთქვათ, 40-50-იან წლებში მე-19 საუკუნისა დიმიტრი ყიფიანი. აი როგორ ამზადებს ეპოქას, ილიას ეპოქას? ილიას დროებას როგორ ამზადებს?
სამოციან წლებში ილია ჭავჭავაძეს არსებითად აი მამათა და შულთა ბრძოლის პირველი ეტაპი და ასე შემდეგ აი ახალი იდეები რომ შემოიტანა ილია ჭავჭავაძემ არსებითად განსაკუთრებით განათლებისა და კულტურის დარგში განსაკუთრებით არსებითად ილია ჭავჭავაძეს ახალი იდეა არ დაუსვამს ეს იდეები ყველაფერი ტრიალებს 40 და განსაკუთრებით 50-იან წლებში ილია ჭავჭავაძე ამას თავს უყრის და აძლევს პროგრამის ხასიათს მაგრამ ყველა ეს საკითხი ახალი სალიტერატურო ენის შექმნა თარგმნელობითი პოლიტიკას კი ლიტერატურის საზოგადოებრივი დანიშნულება ეს ყველაფერი 50-იან წლებში არის დამუშავებული და იქ არის ბევრი ესეთი ადამიანი რომელსაც სამწუხარო ჩვენი საზოგადოება არ იცნობს აი ერთი ასეთ თაგანი არის ნიკოლოზ ბერძნიშვილი რომელიც არის მნიშვნელოვანი ფიგურა და რომლის ლიტერატურული შეხედულებების განვითარებულ ფორმას წარმოადგენს ილია ჭავჭავაძეს შეხედულებები 60-იან წლებში და სხვა. ანუ თავარი აქ ის არის რომ დიმიტრი ყიფიანმა დაძრა ეს პროცესი. მის ამას პროგრამული ხასიათი და მნიშვნელობა რომელიც განვითარდა 50-იან წლებში ჩაერთვნენ სხვებიცა და 60-იან წლებში ტრანსფორმაცია მოხდა თერგდალეულთა სახით. ანუ ის დგას სათავეებთან მათ შორის უნდა გითხრათ და ხაზგასმით უნდა თქვა. მათ შორის სალიტერატურო ენის დემოკრატიზაციის პროცესის სათავესთანაც დგას რომელიც ამას როგორც თავის თარგმანებში ახორციელებს პრაქტიკულად პრაქტიკულ სამწიგნობრო საქმიანობაში. ესე თეორიულადაც ასაბუთებს 50-იან წლებში. ანუ 60-იანი წლები ეს არის ახალი ფორმა განვითარებული, უფრო ორგანიზებული, მაგრამ ტრანსფორმირებული ფორმა იმისა, რასაც დიმიტრი ყიფიანმა 40-იან წლებში ჩაუყარა საფუძველი და ამიტომ ყიფიანი მსოფლმხედველობრივი თვალსაზრისითაც ეგნება პოლიტიკური რაკურსით შეხედეთ, ნებისმიერი რაკურსით. ეს არის ერთგვარი ხიდი 32-იანელებსა და 60-იანელებს შორის, შეთქმულთა და თერგალულობას შორის. დიმიტრი ყიფიანის დამსახურება ის არის, რომ წვეტა არ მოხდა. აი არჩილ ჩორჩაძე რასაც ამბობს, რომ დასრულებული იყო დეზორგანიზაცია ეროვნული ცხოვრების ეს წვეტას ნიშნავს, ეს კატასტროფაა. დიმიტრი ყიფიანის დამსახურებაა, რომ ეს წვეტა არ მოხდა და განვითარდა და ტრანსფორმაცია განიცადა და დამთავრდა აგეროთ ერთგალეულებით. 1862 წელს სამეგრელოს სამთავრო სახლის ინტერესების დაცვის გამო სახელმწიფო სამსახურიდან მიდის დიმიტრი ყიფიანი, მაგრამ ბუნებრივია ის საზოგადოებრივი ცხოვრების ასპარეს არ ჩამოსცილებია. სხვადასხვა დროს არჩეული იყო თბილისის და ქუთაისის გუბერნიების თავადაზნაურობის წინამძღოლად. 1875-79 წლებში ქალაქ თბილისის თავია. აი ამ დროს როგორია ის ეროვნული წამოწყებები, რომელთა ინიციატორი დიმიტრი ყიფიანია? გავრცელებული აზრია, რომ დიმიტრი ყიფიანი ბოლომდე იდგა სახელმწიფო სამსახურში, ეს ასე არ ყოფილა. აი რას თქვენ ბრძანეთ, 72 წელს სამეგრელოს სამთავრო სახლის ინტერესების დაცვისთვის იგი დემონსტრატიულად იმაშინდელ მეფის ნაცვალმა ბარიატინსკიმ ნამესნიკმა დემონსტრატიულად გააძევა სამსახურიდან, ეს არის 72 წელი. ამის მერე 25 წელიწადი იცოცხლა დიმიტრი ყიფიანი და ის არასოდეს სახელმწიფო სამსახურში არ ყოფილა და ის რასაც თქვენ ბრძანეთ, რომ გუბერნიის თავადაზნაურობის წინამძღოლი ქალაქის თავი და ამ შემდეგ ეს ყველაფერი არის საზოგადოებრივი და არჩევითი თანამდებობები და ამ თანამდებობაზე მყოფ ადამიანებს პოლიტიკურ პროცესებზე ზეგავლენის მექანიზმი არ ჰქონდათ და ამიტომ ხელისუფლება არ ერეოდა. ასე რომ ისო თავადაზნაურობის წინამძღოლი იყო ისო ქალაქის თავი იყო ეს იყო საზოგადოებრივი ნების გამოხატულება და არა სახელმწიფოებრივი ამაში ხელისუფლება არ ერეოდა. და ყველაფერს ამას დიმიტრი ყიფიანი იყენებდა პროგრესისთვის, განვითარებისთვის, კულტურის და განათლების და ენის დაცვისთვის. ასე რომ, როდესაც აკაკი წერეთელი ამბობს, რომ როგორც კი ჩვენ გამოვშვითო ის ჩვენთან დადგაო და ეს სიტყვით, საქმით, კალმით, ყველაფრით იყო არამხოლოდ წევრი ამ ახალი საზოგადოების, არამედ მოკავშირეც და გარკვეული ხიდიც, ეს უეჭველია, ასე რომ მათ მსოფლმხედველობრივი კონფლიქტი ერთმანეთთან. ერთი ესენი მონარქისტები იყვნენ, ისინი დემოკრატები, მაგრამ ეროვნულ საკითხში მათ კონფლიქტი არ ქონიათ. ეროვნული ჟურნალისტიკის განვითარებაში როგორი ფიგურაა, რა როლი აქვს დიმიტრი ყიფიანს და მისი ლიტერატურული მემკვიდრეობა? ჟურნალისტიკის განვითარებაში დიმიტრი ყიფიანის საკუთრივ ჟურნალისტურ მოღვაწეობაზე თუ ვისაუბრებთ, გიორგი ერისთავის ცისკართან ეს იყო შუამავალი, ასე ვთქვათ, მეფის ნაცვალსა და მანანაურბელიანის სალონის წევრებს შორისა და მნიშვნელოვანი ზეგავლენა იქონია, კი ბატონო, მაგრამ რაც ილია ჭავჭავაძე და თერდალეულები გამოჩნდნენ, მე ჟურნალისტიკა სხვა მიმართულებით
მიმართულებით წავიდა, სხვა მსოფლმხედველობრივ, სხვა იდეოლოგია შექმნა და ამიტომ ასე აქტიურად ის ჟურნალისტიკის განვითარებაში 60-იანი წლებიდან მონაწილეობდა, მაგრამ ახლა განსაზღვრული ფიგურა არ ყოფილა და რაოდენობრივადაც მისი პუბლიცისტიკა დიდი მოცულობის არ არის, ის წერდა მაშინ პუბლიცისტურ ტექსტებს, მხოლოდ როდესაც არ შეეძლო ეს არ დაეწერა და როგორც წესი მისი პუბლიცისტური წერილები არის ძალიან მწვავე, განსაკუთრებით ენის ინტერესების შელახვას. მაგრამ არის ასეთი გავრცელებული თვალსაზრისი, რომ იმდენად დატვირთული იყო დიმიტრი ყიფიანის საზოგადოებრივი საქმე, რომ არ ეცალა უბრალოდ ამის ისე. ახლა მე დაწყებული მაქვს ეს საქმე, აი ცოტა ამ დღეებში პირველი ტომი გამოვა დიმიტრი ყიფიანის თხზულებებისა, ეს არის სრული აკადემიური გამოცემა და უნდა გითხრათ, რომ ეს არის 10 ტომეული. აღმოჩნდა რომ საკმაოდ დიდი მემკვიდრეობაა. აღმოჩნდა რომ ის ცოტას კი არ წერდა, ცოტას აქვეყნებდა. ცოტა დრო გრჩება ბატონ თამას, მაგრამ ქართული ისტორიოგრაფიის წინაშე დიმიტრი ყიფიანის დამსახურება როგორი იყო? ისტორიასთან მიმართება როგორ ჩამოაყალიბა, რომ ისტორია არ არის ჩაკეტილი სივრცე, არ არის ჩაკეტილი დრო, ეს არის გახსნილი, ეს არის გამოცდილება, რათა დღევანდელი პრობლემები გავიაზროთ და მომავლის კონსტრუირებისთვის არის აუცილებელი, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც მე მგონია დიმიტრი ყიფიანის თვალსაზრისი, მე ესეც ილია ჭავჭავაძემ განავითარა, არის შემდეგი, ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ ისტორია ისეთი კი არ არის, როგორც ჩვენ გვინდა რომ იგი იყოს. არამედ ისტორია მაინც და მაინც არის ისეთი, როგორც იგი სინამდვილეში არის და როგორც კი ისტორიის კვლევისას მას ჩვენს განცდებს და წინასწარ განსაზღვრულ მიმართებებს და დამოკიდებულებას მოვახვევთ თავს, აი მაშინ ისტორიის გაყალბება ეწება და გაყალბებული ისტორია არ გამოგვადგება როგორც გამოცდილება აწყოზე არსებული პრობლემების დასაცლებად. ეს ძალიან მნიშვნელოვანი რამ არის. ეს არის პირდაპირ წერს ჰეროიზაცია, პოეტი ზაცია ისტორიისა, არ შეიძლება ისტორია უნდა აღწეროთ და წარმოადგინოთ ისეთად, როგორც იგი სინამდვილეში იყო. აი ეს არის ძალიან საინტერესო მიდგომა და შემდეგ არსებითად თერგდალეულებმა განსაკუთრებით ილია ჭავჭავაძემ განავითარა და ილია ჭავჭავაძემ ეს მიიყვანა რადებულებამდე. ისტორიასთან დამოკიდებულება რამდენადმე და მნიშვნელოვან წილად განსაზღვრავს ერის სიცოცხლის უნარიანობას და მის მოქმედების უნარიანობას. ეს ილია ჭავჭავაძის თვალსაზრისია და ამ თვალსაზრისის ფესვები არის დიმიტრი ყიფიანის 50-იანი წლების ისტორიოგრაფიულ ნაზრევში და ეს ძალიან საინტერესო რამ არის ჩემი აზრით. მე-19 საუკუნის 80-იანი წლები პოლიტიკური რეაქცია როგორ თანმიმდევრულად ამსხვრევს თაობების ეროვნულ მონაპოვარს. არჩილ ჯორჯაძე წერდა, რომ დიმიტრი ყიფიანის ყველა გადაწყვეტილებას შეურყევლობის სიმტკიცე ახლდაო. 1886 წელს ბატონ თამას, როცა ეგზარქოსმა დაწყევლა თავისი სამწყსო. აი როგორ გამოვლინდა დიმიტრი ყიფიანის ეს შეურყევლობის სიმტკიცე? თვითონ ეს ფაქტი, რომ მან ეგზარქოს მისწერა წერილის დასაწყისში ძალიან საინტერესო დაწერილი ტექსტია. თუ მართალია, აი მაშინ შეურაცხყოფელი უნდა გავიდეს შეურაცხყოფელი ქვეყნად და თუ არ არის მართალი, მაშინ გთხოვ რომ მომიტევო. ეს იყო ერთადერთი ადამიანი, რომელმაც ხმა მოიღო, მაშინ დუმილი ჩამოწვა საქართველოში. გაუგნდა საზოგადოება, როდესაც წემსთავარმა ერთი და ორი წევრი კი არა, მთელი სამწყსო დაწყევლა. აქ გამოვლინდა დიმიტრი ყიფიანის ეს ხასიათი, ამბარი სიმტკიცე და პრინციპულობა, მაგრამ უნდა გითხრათ, რომ ეს არ იყო მიზეზი დიმიტრი ყიფიანის გადასახლებისა. დიმიტრი ყიფიანის გადასახლების და შემდეგ მკვლელობის საბაბად იქნა ეს ხელზე დახვეული ეს წერილი. მიზეზი იყო მისი ის ფართო ფრონტით გაშლა ხელისუფლების. ეს მიზეზი ჩანს დონდუკ კორსაკოვის იმდროინდელი თავარმართებლის წერილში იმპერატორისადმი, ეს არის კონფიდენციალური წერილი, რომ დიმიტრი ყიფიანის საქართველოში ყოფნის პირობებში ვერ ვახორციელებთ თქვენი ნებით განსაზღვრული პოლიტიკის წარმოებას, ეს არის განათლების სფეროში განსაკუთრებით, და დიმიტრი ყიფიანმა ხმა აიმაღლა ქართველთა მონაწილეობის შეზღუდვაზე მმართველობით წრეებში, ამას მნიშვნელობას ანიჭებდა. მიზეზი იყო ესა. წერილი იყო საბაბი და მკვლელობის მიზეზიც ეს იყო. პირდაპირ უწერია დონდუკ კორსაკოვს, მერე ბევრი წერილია შალვაჩხეტიამ გამოაქვეყნა 1940-იან წლებში, რომ თუ დიმიტრი ყიფიანი დაბრუნდება საქართველოში, ჩვენ გაგვიჭირდება, იმიტომ რომ საზოგადოება მასში ხედავს საკუთარი ინტერესების დამცველს. და ასეც არის, რომ თუ მაინც და მაინც სხვა გზა არ არის და უნდა დაბრუნდეს საქართველოში, მაშინ მას უნდა აღეკმეთოს მოღვაწეობის საშუალება და სოფელში უნდა იცხოვროს ქვეშხეთშიო. მაგრამ მე საქმე
ესემ აეწყო რომ საჭირო გახდა მისი მკვლელობა. შალვა ამირაჯიც უწერია დიმიტრი ყიფიანის მკვლელობა რომ საჭირო გახდა, ეგ იმას ნიშნავდა რომ საქართველოს მაშინ ჯერ კიდევ ცოცხალი იყო. ცოცხალი რო არ ყოფილიყო მისი მკვლელობა არ იქნებოდა საჭირო. მე თავად უნდა ავხადო სიმართლეს. ფარდა, მხოლოდ და მხოლოდ მე უნდა ვთქვა სიმართლეო. სტავროპოლიდან მეუღლისადმი გამოგზავნილ წერილში წერდა დიმიტრი ყიფიანი. სიმართლე მოკლეს 1887 წლის 25 ოქტომბერს. სადაც იდეის მოკლა, იმიტომ რომ ეს დიმიტრი ყიფიანი იყო ის ადამიანი, რომელმაც ბრძოლის ასპარეზი პრესის ფურცლებიდან ადმინისტრაციულ სფეროებში გადაიტანა და დაუპირისპირდა სამ ბურჯს, სამ პოლიტიკისას. პირდაპირ ეს არის მთავარმართებელი, ეგზარქოსი და განათლების მესვეური იანოვსკი. ამიტომ დიმიტრი ყიფიანი უხერხული მეტოქე იყო მათთვის და გადაწყვიტეს, რომ ბრძოლის ეს ფორმა ეკლათ ადმინისტრაციულ სფეროებში წინააღმდეგობის გაწევის, მაგრამ მიიღეს საპირისპირო შედეგი, ამან გამოიწვია კონსოლიდაცია და აი თქვენ რა არჩილ ჯორჯაძე რომ ახსენეთ, არჩილ ჯორჯაძე აქვს შესანიშნავად ეს აღწერილი, რომ დიმიტრი ყიფიანის დაკრძალვაზეო ჩვენ ერთად ვიგრძენით თავი, თვით შემგნე და თვით შემცნე ერადო. და ისევ არჩილ ჯორჯაძეს რომ დავესეს ხო თბატნოთ ამას, აი როგორ გამოგვაფხიზლა დიმიტრი ყიფიანმა ძილისა და ბურანისგან. დიმიტრი ყიფიანი ახლა ის ისტორიულად და ქრონოლოგიური თვალსაზრისით ჩვენგან არის დაშორებული წარსულია. მაგრამ თავისი საქმით, აზრით და იდეებით ის არის ჩვენს შორისა და აი რას გვასწავლის დღეს ეს არის საინტერესო დიმიტრი ყიფიანი. დიმიტრი ყიფიანი გვასწავლის გაცნობიერებულ პატრიოტიზმს, არა ინსტინქტებზე დაყრდნობილ მხოლოდ, არამედ გაცნობიერებულ პატრიოტიზმს. მომავლის იმედს და საკუთარი ძალების რწმენას, ეს მის წერილებში, სტავროპოლიდან გამოგზავნილ წერილებში ხაზგასმით არის მომავლის იმედი და საკუთარი ძალების რწმენა, რომლის გარეშეც ვერც ერთი საზოგადოება ხალხი ერი პროგრესს ვერ მიაღწევს. სრულდება ჩვენი დღევანდელი გადაცემა, თამაზ 2007 წლის 26 აპრილის საქართველოს ეკლესიის წმინდა სინოდის განჩინებით. დიმიტრი ყიფიანი შეირაცხა წმინდანთა დასში და მას ეწოდა წმინდა დიმიტრი ყიფიანი სამშობლოსათვის წამებული. გმირები მაშინ იმაღლებენ ხმას, როცა ირგვლივ დუმილია, იმიტომ რომ ერის ადგილს გრძნობენ. მე ეს გმირები ერის პოლიტიკურ, საზოგადოებრივ და კულტურულ მეობას ამშვენებენ, იმიტომ რომ უნუგეშო სინამდვილეში ქვეყანას ნუგეშად ევლინებიან. მომავალ შეხვედრამდე.